აფხაზეთის ლეგიტიმურ მთავრობაში ეკონომიკისა და ფინანსთა სამინისტროები ერთიანდება. აღნიშნული სიახლე და აფხაზეთის მთავრობის განახლებული შემადგენლობა ინფრასტრუქტურის მინისტრს დავით ნარმანიას აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელმა წარუდგინა. მიუხედავად გადადგომასთან დაკავშირებით, რომ ის სახელმწიფო კომისიები, რომელსაც მე ხელმძღვანელობდა, ესე ვთქვათ, პირდაპირ თუ არაპირდაპირ დაკავშირებული არის გამყოფ ხაზთან ან დემილებთან დაკავშირებულ საკითხებზე, სათათბირო ხელისუფლების შესაბამისი მინისტრები ჩაერთვებიან და მიიღებენ მონაწილეობას კომისიის საქმიანობაში, რომ თავიანთი მოსაზრებები დააფიქსირონ. ერთი სამინისტრო უკვე გავაუქმეთ, მეორე სამინისტროს შეცმა მიდის და აქ არ არის ლაპარაკი ვთქვათ მასობრივად დათხოვნაზე ხალხის. ჩვენ გვინდა რომ იყოს ძალიან მობილური, მოტივირებული, ოპერატიული მთავრობა, რომელიც რეალურად უპასუხებს დევნილთა მოთხოვნებს. და საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ევროპის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტმა